კომისია დაასრულა მუშაობა ორ ეტაპად გადაწყვიტეს რომ გაიყო საქმეები ის საქმეები რომელიც 19 ნოემბრამდე იყო შემოსული კომიტეტში ამ საქმეებზე მიიღეს გადაწყვეტილება და რეკომენდაციებით კონკრეტულად იმ ადამიანების თაობაზე ვისაც შეიძლება სიაში იქნენ წარმოდგენილები პოლიტიკური პატიმრის ან დევნილის სტატუსით კომიტეტს გადმოეცა ხოლო 19 ნოემბრიდან დღეს ჩათვლით რომელიც შემოვიდა საქმეები ეს არის 50-ზე მეტი საქმე ამაზე უბრალოდ ფიზიკურად ვერ დასრულდა და ვიმსჯელებთ ჩვენ რომ ამ საქმემთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფი რა პოზიციას დაიკავებს ექნება თუ რა საშუალება რომ გააგრძელოთ თუმცა დღეს ჩვენ შევწყვეთ ბუნებრივი განცხადებების მიღებას და ყველა იმ ადამიანს ვისაც აქვს სურვილი რომ მათი საქმე გადაიხედოს კანონიერების კუთხით ამასთან დაკავშირებით მას ექნება შესაძლებლობა მათ ექნებათ შესაძლებლობა მომავალში მიმართონ იმ სტრუქტურას რომელიც ან პროკურატურასთან ან შეიძლება დამოუკიდებლად იარსებოს კომისიამ რომელიც თუმცას პირობითად კანონიერების კომისია შეიძლება უწოდოთ და გადაიხედება ეს განაჩენები მაგრამ ის რაც შემოსული იყო ჩვენთან კომიტეტში ამ დროისთვის 19 ნოემბრამდე შემოტანილ განცხადებებთან დაკავშირებით უკვე რეკომენდაცია მოგცა სამუშაო ჯგუფმა დაახლოებით ეს არის 15-ზე მეტი ადამიანი რომელზედაც არის წინასწარი რეკომენდაცია რომ დაემატოს სიას როგორც დევნილთა ასევე პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულთა და მიმჯელებთ ახლა ამ საკითხთან დაკავშირებით და კიდევ დამატებით რეკომენდაციებია რამდენიმე ეპიზოდთან დაკავშირებით ან ცნობილ ეპიზოდებთან დაკავშირებით რომელზედაც იკვეთება ახალი ფაქტები და შეიძლება ამ საქმეებზე დამატებითი გამოძიების ჩატარება იყოს საჭირო. მამალაძე ზეთნი მიჩელებს ეს. იყო სამუშაო. კი, ეს საქმეები რომელ იყო ამ საქმეებზე მშველობა ჩხარტესთან დაკავშირებით შემოტანილია 19 ნოემბრის შემდეგ დამატების მეორე ეტაპზე როცა სამუშაო კომისიას ექნება მანდატი მეორე ეტაპზე იმუშავებს ვერ მოხერხდა ამ საქმეზე მუშაობის დასრულება. ისე იგივე მამალაძესთან დაკავშირებით ესეც მეორე ეტაპზე იქნება სამუშაო ჯგუფის მიერ შესწავლილი ხო კომიტეტს ეს საქმეები არ გადმოცემს